გამარჯობა, იმერვიზიის ეთერშია ინფორმატორი. დღეს პარასკევია და ინფორმატორის გუნდთან ერთად სტუდიაში ინგა ჯაჯანიძე მუშაობს. უწყლობით შეწუხებულმა სოფელ რგანის მოსახლეობამ გზა გადაკეტა. ადგილობრივები ხელისუფლების ყურადღების მიპყრობას ამ გზით შეეცადნენ. ნახეთ გიორგი ჯავახიშვილისა და ნათია ხურცილავას მიერ მომზადებული რეპორტაჟი. სასმელი წყლის მიწოდება ერთ-ერთი მთავარი პრობლემაა იმ საკითხებს შორის, რომლის მოუგვარებლობის გამო სოფელ რგანში მაღარო ნომერი 2-ის დასახლებაში მცხოვრებლებმა გზა გადაკეტეს და მადნით დატვირთული ავტომანქანები აღარ გაატარეს. ვითხოვთ წყალს, ჩემო კარგო. ძალიან ხშირად მიდის გაფიცვა. სულ ვიფიცებით, რა ვიცი, რა აღარ ვიცი, როდის არ ვიფიცებით რა. გამოუშვებენ 2 საათით წყალს, შემდეგ დაიკეტება, შემდეგ გამოუშვებენ 1-2 დღე. ისევ დაიკეტება. ჩვენი საშველი არ არის შვილო. რა ვარც იქნა დენის საქმე მოწეს იქ და სულ იყო მაღაზე პრობლემები სულდა. ეხლა წყალი გვინდა უწყლოთ, ხო არაფერი არ არსებობს ამ ქვეყანაზე. აბა რა ვქნათ? არაფერი საარსებო წყარო ჩვენთან არ არის. ვიგუდებით მტვერში. არ არის წყალი, არ არის გაზი, არ არის ჰაერი, არ არის სიცოცხლე. და როგორ გავძლოთ ჩვენ? ვერ მყოლიობთ საქონეს, არ მოდის არაფერი მცენარეული არაფერი არ მოდის, იმიტომ რომ მტვერის პობს ყველაფერს, მარგანეციდან გამოაცალეს მიწა. ერთადერთი საძოვარი ჰქონდა იონჯა, რომელიც გადაეცა სოფელს. კერძო პირებმა ეს იონჯა გამოიყენეს პირადული ოჯახის გასამდიდრებლად და სოფელს არ გაუკეთეს არაფერი. აქციაზე მივიდა სოფელ რგანში გამგებლის რწმუნებული იმედა ხვედელიძე. მისი თქმით, წყლის პრობლემა სოფელში დიდი ხანია არსებობს, თუმცა ამჯერად მიზეზი წყალმომარაგების კომპანიის თანამშრომლების გაფიცვაა. მართალია ეს მოსახლეობა ამათი პროტესტი მისაღებია, იმიტომ რომ უწყლოთ არის მოსახლეობა 10 დღეა. ქონება არის ჯორჯია მანგანეზის სატუმბო სადგურები და თანამშრომლებია გაერთიანებული წყლის, რომელ თანამშრომლებსაც პრეტენზია აქვს ხელფასის მომატებასთან, 120 ლარი აქვს ხელფასი და უწევთ შორმანძილზე გადაადგილება დაახლოებით 4 კილომეტრზე და გაიფიცა წყალსადენი ამის გამო და არის გაჩერებული. აქციის მონაწილეების თქმით, მადნის მოპოვება და გადაზიდვა გარემოს აბინძურებს. არ ხდება გზის გადარეცხვა. მძიმე ეკოლოგიურ გარემოში ცხოვრების გამო ადგილობრივები ჯამრთელობის პრობლემებსაც უჩივიან. წყალი უნდა მიეწოდოს მოსახლეობას და უნდა იყოს ამათი პირობები დაგმაყოფილებული წყლის მიმართ. მაგრამ მაღარო ამ შემთხვევაში არაფერ შუაში არ არის განაცოლა. ჩვენი წყალსადენი არ არის. ეს ეკუთვნის კომპანიას, ჩვენ პირიქით ვეხმარებით იმ კომპანიასაც და რაც შეგვიძლია ამ მოსახლეობასაც და მეტი მე არაფერი არ შემიძლია. აი ხო იხედები, მოვედით და მითხრეს რომ თქვენ ვერ გაგვიკეთებ ვერაფერ. ჯორჯიან მანგანეზის ბალანსზე არსებობს 15 სატუმბის სადგური. აქედან 2 სატუმბის სადგური ვახმელის და ჭერულის სატუმბის სადგურები არის სოფელ რგანში. რომელსაც ემსახურება 5 ადამიანი. მართალია რომ დავუშვათ გაერთიანებული კომპანია უხდის მათ ხელფასს, მაგრამ ეს არის აი ძველი გადმონაშთი, აი წესით არ უნდა უხდით, ესა ძალიან მიზერული ხელფასია. და რაც არის ქონება, იქ შენობა, ტუმბო აგრეგატები, ვთქვათ ის მაგისტრალური გადამცემი ხაზი, რომელთაც უკვე წყალი ეწოდება მოსახლეობას არის ჯორჯიან მანგანეზი ჩვენი არ არის, ჩვენი კუთვნილი არ არის. და რაც სამრეწველო მოპოვება მიმდინარეობს მარგანეცის ხო, რგანის ტერიტორიაზე, იქ მოძრაობს მძიმე ტექნიკა. მე ვერ გეტყვი ისე ჯორჯიან მანგანეზის არის თუ კერძო არ ვიცი, ნამდვილად არ ვიცი. ხშირია ძალიან დაზიანებები ამ მილგავყანილობის და ეს არის მიზეზი. აქციის მონაწილეები ტრანსპორტის დანიშვნას და სოფელში ბუნებრივი აირის დამონტაჟებასაც ითხოვდნენ. აქციაზე იმყოფებოდა არასამთავრობო ორგანიზაცია ასოციაცია ჭიათურელთა კავშირის თავმჯდომარე. აუცილებელია რომ მოგვარდეს ერთხელაც ამუდამოს. უბრალოდ სიცხვილია. როცა რგანიდან გადის ამდენი მარგანეცი, მაღალი ხარისხის მარგანეცი და ხასყალი არ არის. მოგვიანებით აქციაზე ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებელი მივიდა. მაღარო ნომერი 2-ის დასახლებაში მცხოვრებთა პრობლემები კიდევ ერთხელ მოისმინა და აქციის მონაწილეებს დაპირდა, რომ მათთვის წყლის მიწოდება აღდგება. ეტაპობრივად დაიწყება სხვა საყოფაცხოვრებო საკითხების მოგვარებაც. რგანი 2 ნომერის დასახლება ძალიან ბევრი პრობლემები აქვს. პირველი პრობლემა, რომელიც მათ ყველაზე მეტად აწუხებს და ეს თემა, რომელიც ფაქტიურად დღემდე ვერ მოგვარდა, ეს არის წყალმომარაგების სისტემები, როგორც გამგეობის მხრიდან, ასევე ჯორჯია მანგანეზის წარმომადგენლობაც იყო თვითონ
სადუბო სადგურების მემანქანეებიც მოიყვანეთ და მოსახლეობასთან ერთად შევდავყვით, რომელიც ჩვეულებრივ რეჟიმში აღადგენენ მუშაობას და სანაზღაურებებზე გარკვეული დანამატები გაკეთებული იყო. ამ კუთხითაც გარკვეული ნაბიჯები გადაიდგება. ყველა ეს საკითხი, რომელიც იმ მოსახლეობას აწუხებს თუნდაც ის, რომ მემორიალიდან 2 ნომრის დასახლებამდე სამარშრუტო ტაქსი არ არის, თუნდაც ეს საკითხი, ასევე ნაგვიზურნების საკითხი და ზოგადად ყველა ეს პრობლემური საკითხი, რომელიც აწუხებდა მოსახლეობას, განობაში გავიარეთ ჩვენ და რა თქმა უნდა ამ პრობლემების მოგვარებაში მოეხმარებით, რომ რაც შეიძლება სწრაფად გადაიჭრას. მას შემდეგ, რაც აქციის მონაწილეებს ადგილობრივი ხელისუფლების პირველი პირი შეხვდა, სოფელ რგანის მოსახლეობამ აქცია რამდენიმე საათში შეწყვიტა. იმ პრობლემების შესახებ კი, რომელსაც ადგილობრივები ჯორჯიან მანგანეზის მუშაობას უკავშირებენ, კომპანიის საზოგადოებასთან ურთიერთობის დეპარტამენტის მენეჯერმა ზაქარია ზალიკაშვილმა განმარტა, რომ ამ ეტაპზე სოფელში ერთი დამატენიანებელი მანქანა მუშაობს და გზის გადარეცხვას ახდენს. კომპანია კი უახლოეს მომავალში დამატებით მეორე მანქანის შეძენას გეგმავს. რაც შეეხება რეკულტივაციას, კომპანია მას ეტაპობრივად ახორციელებს გარემოს დაცვის სამინისტროსთან შეთანხმებით და შემოდგომაზე რგანში 1 ჰექტარი მიწის ფართობის რეკულტივაცია მოხდება. გარემოს დაცვის მინისტრი გიგლა აგულაშვილი დღეს ჭიათურაში იმყოფებოდა. გიგლა აგულაშვილი მივიდა მაღაროთა სამმართველოებზე, კარიერებზე, სადაც მადნის ღია წესით გამომუშავება ხდება. მინისტრი გვირაბშიც შევიდა და ის ინფრასტრუქტურა დაათვალიერა, სადაც მაღაროელები მუშაობენ. ასევე მოინახულა სოფელ რგანში დღებარე ხის გადამამუშავებელი საამქრო. დღის ბოლოს მინისტრმა ადგილობრივ მოსახლეობას მოусმინა. მინისტრთან ერთად ერთი დღე ჩვენი გადამღები ჯგუფის წევრებმა ნათია ხვედელიძემ და რამაზ მაჭავარიანმა გაატარეს, რომლებიც ვრცელ რეპორტაჟზე მუშაობენ. რეპორტაჟს კი ჩვენ შემდეგ საინფორმაციო გამოშვებაში შემოგთავაზებთ. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ჩამოსვლის მიზანი იყო, რომ ადგილზე შეგვესწავლა ვითარება და ადგილობრივი მოსახლეობისთვის მოგვესმინა იმ ადამიანებისთვის, ვინცაც ამ გარემოში ცხოვრება უწევს. აქვე არიან საწარმოების წარმომადგენლები, რომელთა პასუხისმგებლობაა, რა თქმა უნდა, ცალკეული ღონისძიების დაგეგმა და გატარება. ამიტომ ჩვენი ძირითადი ამოცანა არის კონსენსუსის გამონახვა, რომ ერთი მხრივ ხელი არ შეუშალოთ ბიზნესს, მაგრამ მეორე მხრივ ამან, რა თქმა უნდა, ეს არ უნდა ხდებოდეს გარემოს ხარჯზე და ეს არ უნდა ხდებოდეს მოსახლეობის ინტერესების დაცვის ხარჯზე. ჩვენ ვეცდებით, რომ მაქსიმალურად გრძელვადიანი სტრატეგიული გეგმა გავწეროთ თანამშრომლობის და ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ვეცდებით, რომ უპირველესად დავიცვათ მოსახლეობის ინტერესები და ასევე გარემოს დაცვის ინტერესები. ამ მუნიციპალიტეტს დღესაც ხვალაც და მომავალშიც კონდეს მომავალი, აქ მაცხოვრებელი ადამიანის კონსტიტუციური უფლება იცხოვროს სიცოცხლისათვის ჯანსაღ გარემოში შესრულდეს. რა გზები ზუსტად ამ გზების ძიების პროცესია ეს შეხვედრები ახლა მოსახლეობასთან შეხვედრაც გვექნება აქედან ჩასულებს. ჩემი აზრით იქნება ასეთი შეთავაზება, რომ რაღაც კომპლექსური ეს ადრეც გავაჟღერებ, მინდა რომ შეიქმნას კომპლექსური სამთავრობო ასე ვთქვათ კომისია, რომელშიც იქნება ჩართულობა პარლამენტის, იქნება ჩართულობა ადგილობრივი ხელისუფლებისა და ჯორჯიან მანგანიძის წარმომადგენლებით და ერთად უნდა მოვძებნოთ საბოლოოდ ის გზა, დრო აღარ ითმენს ის გზა, რომელთაც უნდა გადავარჩინოთ მუნიციპალიტეტი. ყოველწლიურად 10 გექტარი გეგმით, რაც არის გათვალისწინებული, აუცილებლად გაკეთდება. პირველი ეტაპი რაც გაკეთდა, ეს იყო მღვიმევის მაღაროზე ყოფილი ხრამის კარიერი, მაგრამ ძალიან გვიჭირს იმ მხრივ, რომ ბიოლოგიურ რეკულტივაციას მაინც უჭირს, იმიტომ რომ ნაყოფიერი ფენა ფაქტიურად არც ერთ კარიერზე ჩვენ რომ არ გავიაროთ, ეხლა არც ერთ კარიერზე ნაყოფიერი ნიადაგის ნაყოფიერი ფენა ფაქტიურად არ არსებობს იმ რაოდენობით, რომ მოხდეს ბიოლოგიური რეკულტივაცია. და საუბარი იყო ეხლა მინისტრთანაც, მოსალოდნელია, რომ ჩვენ მოგცენ რაღაც ნებართვა აი გზებზე, როდესაც გაყავთ გზები, რომ ნაყოფიერი ფენა გამოყენებული იქნას რეკულტივაციაზე. ალბათ რაღაც შეცვლილებებს შეიტანენ, იმიტომ რომ ჩვენ ტექნიკურ რეკულტივაციაზე პრობლემა არ აქვს, მაგრამ ბიოლოგიური რეკულტივაცია მაინც პრობლემად რჩება, გამომდინარე ნაყოფიერი ფენის არარსებობის გამო. ყველა ის საკითხი, რომელიც გავიარეთ მოსახლეობიდან წამოსული, ასევე თვითონ ჩვენი კუთხით დასმული, ეს არის სწორედ ინტენსიური მუშაობის შედეგად უნდა მივიღოთ მისი გადაჭრა, ესე წლების წინ დაგროვილი პრობლემების ერთდროულად ესე სწრაფად და მყისიერად გადაჭრა ვერ მოხერხდება, რა თქმა უნდა ჩვენ ყველანაირად ჩართული ვართ ამ
პროცესში. ჯორჯია მანგანეზიც უკვე დგავს იმ ნაბიჯებს, რომ გარემოს დაცვის სამინისტროსთან ერთად შეთანხმებით უკვე ის რაც წლების განმავლობაში პრობლემები დაუბრუნდა, თუნდაც რეკულტივაციის კუთხით, სხვადასხვა პრობლემების კუთხით, რომ ერთხელაც ამუდამოდ მოგვარდეს და ეტაპობრივად მოგვარდეს. ეს რა თქმა უნდა რთული პროცესი იქნება, საკმაოდ შრომატევადი იქნება, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ნელ-ნელა ეს საკითხები დაიძრება. იმერეთის გუბერნატორმა საჩხერეში მიმდინარე ინფრასტრუქტურული პროექტები დაათვალიერა. დეტალებით ნათია ხურცილავასა და ვლადიმერ ჯაოშვილის რეპორტაჟი. საჩხერის მუნიციპალიტეტში იმერეთის გუბერნატორი გივი ჭიჭინაძე მოადგილეებთან, პაატა ნადირაძესთან და გიორგი ჭიღვარიესთან ერთად სამუშაო ვიზიტით იმყოფებოდა. მათ ადგილობრივ ხელისუფლებასთან ერთად რეგიონალური განვითარების ფონდიდან და ადგილობრივი ბიუჯეტიდან მიმდინარე და უკვე დასრულებული ინფრასტრუქტურული პროექტები მოინახულეს. დაათვალიერეს იაშვილის ქუჩაზე ასფალტო-ბეტონის საფარის მოწყობითი სამუშაოები, რომელსაც შეპესე ჰედებ ჯორჯია ასრულებს. სამუშაოებისთვის დაახლოებით 658,000 ლარი იხარჯება. საერთო ჯამში წელს ჩვენ ხარჯავთ დაახლოებით 9 მილიონზე მეტს. გვაქვს ამ ეტაპისთვის 170-მდე პროექტი. ეს არის ფაქტიურად მინდა თამამად თქვა რომ და აღნიშნო რომ საკმაოდ წარმატებული წელი და ვფიქრობ წარმატებულად დავამთავრებთ ყველა პროექტს წლის ბოლოსთვის. ძირითადად ინახა ქალაქში მიმდინარე ობიექტები, სადაც მიმდინარეობს ინფრასტრუქტურული პროექტები, ეს ყველაზე დიდი პროექტი ეს არის იაშვილის ქუჩის მოასფალტება, რომელიც უკვე ფაქტიურად თავდება და ალბათ ერთ კვირაში უკვე დასრულებული იქნება. ასევე ვინახულეთ სოფელ სკვითორში წყლის მომარაგების საკითხი, სადაც 40 ოჯახს მიეწოდა უკვე წყალი და ფაქტიურად დასრულების პროცესია ეს პროექტი. იაშვილის ქუჩის შემდეგ ქალაქში მიმდინარე მგზავრთა მოსაცდელების სამშენებლო სამუშაოები მოინახულეს, რის შემდეგაც სოფელ სავანეში აკაკი წერეთლის დიდისეულის სახლამდე მისასვლელი გზა და აკაკი წერეთლის სახელობის სკვერის მიმდებარე ტერიტორიაზე მიმდინარე სამუშაოები დაათვალიერეს. ვინახულეთ აკაკი წერეთლის სახელობის სკვერისა და მიმდებარე ტერიტორიის კეთილმოწყობის სამუშაოები. ტენდერი გამოცხადდა, გამარჯვებული კომპანია გამოვლინდა შენ სერვისი 55 ესეთი სახელწოდებით, რომელმაც ტენდერში გაიმარჯვა 297,000 ლარზე. დაწყებულია სამუშაოები, მიმდინარეობს საკმაოდ წარმატებულად. სექტემბრის ბოლოსთვის პროექტი იქნება დასრულებული. მიმდინარე ინფრასტრუქტურულ პროექტთა შორისაა სოფელ სავანის სასმელი წყლის სისტემის მშენებლობა, რომლისთვისაც 668,000-მდე ლარი გამოიყო. სამუშაოებს შეპესე ბაკა პლუსი ასრულებს. ასევე სოფელ ივანწმინდის სასმელი წყლის 250,000 ლარის ღირებულების სამუშაოები, რომლის შემსრულებელიც შეპესე კავკასენერგოა. ქალაქში აქტიურად მიმდინარეობს შიდა გზების გაკეთება, ასევე 40 ოჯახს აღუდგა წყლის მიწოდება, რომელიც ფაქტიურად კომუნისტების მიერ არ ქონიათ. წყალი 24 საათიანი რეჟიმში მიეწოდება, რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. ასევე საინტერესოა ქალაქში კეთდება 10 მოსაცდელი თანამედროვე ევროპული ტიპის, რომელიც მაქსიმალურ კომფორტს მიაწოდებს მგზავრებს. გვაქვს კიდევ დიდი მასშტაბური პროექტები, გზა, რომელიც ფაქტიურად 2 მილიონი ჯდება. იმერეთის გუბერნატორის გივი ჭიჭინაძის თქმით, სამუშაოები სწრაფად და ხარისხიანად სრულდება. მათზე დაკვირვება კი მომავალშიც გაგრძელდება. სოფელ სავანეში აქ 5 კილომეტრიანი გზა უნდა დაიგოს, უკვე არის საკმაოდ დიდი გზა, ის მშენებლობა დაწყებული. ასევე 700 ოჯახი მიიღებს წყალს და პრაქტიკულად თელ სავანეში წყლის პრობლემა იქნება აღმოჩენილი. სამუშაოები მიმდინარეობს ძალიან ხარისხიან და ძალიან სწრაფად. ჩვენ რა თქმა უნდა მუდმივ კონტროლში ყავს ეს მიმდინარე პროცესები. არ ქონდა წყალი, ჩვენთან არის ისეთი წყლები, არის მლაშე წყალი. ვერ ხმარობთ ჩვენ ჭის წყალს რომ ეძახიანები. არაფერში არ გვადგია, ეხლა გაყავთ წყალი და ძალიან კმაყოფილები ვართ. დღის ბოლოს იმერეთის გუბერნატორი და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები სოფელ ხვანს ესტუმრენ. ადგილობრივ მოსახლეობას შეხვდნენ და მათი პრობლემები მოისმინეს. გივი ჭიჭინაძემ შავაძეების ოჯახში სიმბოლურად გაზი აანთო. ყველანი გახარებულებიანი, რა თქმა უნდა, ეხლა ვიმყოფებით შავაძეების ოჯახში, რომლებიც სადაც ავანთებთ პირველად გაზი ეხლა. აქ ეს ძველი სისტემა იყო, მაგრამ ხა თუნუქის ღუმელები იყო ყველგან დადგმული და გახარებულები არიან, ბედნიერები არიან. არის პატარა პრობლემები, იმიტომ რომ ყველას არ აქვს საშუალება რომ შეიყვანოს ეს გაზი, მაგრამ უახლოეს ხანში ეს პრობლემა გადაიჭრება. იმიტომ რომ ძალიან იაფია. კარგი პროექტი არის, მართლა მივესალმები ამ პროექტს მე. გაზი არ ყოფილა ამ სოფელში პირველად შემოვიდა და მე 185 ლარი დამიჯდა, უფრო მეც მოველოდებოდი მართლაც მეც, მაგრამ რეალური ფასია მე კმაყოფილი ვარ მაგალითად ამ ფასთან დაკავშირებით.
სოფლამდე გაზის ცენტრალური მაგისტრალი გაყვანილია, ხოლო მისი სახლში შეყვანა თავად ხვანის მცხოვრებლებმა უნდა უზრუნველყონ, რომლის ღირებულება 150-დან 200 ლარამდეა და მისი გადახდა მოსახლეობას ეგრეთ წოდებული განწილადების მეთოდით შეუძლია. პროექტ საჩხერე გაზი ახორციელებს. ფაქტურად ყველა სოფელში და ყველა ხეობაში გაზის ცენტრალური მაგისტრალი მიყვანილია. ჩვენ გასულ წელს დავიწყეთ ერთ-ერთი პროექტი, რომელიც მოიცავდა 1300 ოჯახს. დაახლოებით ეს დაგვიждდა 650.000 ლარი. აქედან 330.000 ლარი გამოგვიყო სამინისტრომ. დაახლოებით 300.000 ლარზე მეტი მასალები გადავეცით საჩხერე გაზს, რომლითაც მოხდა აღნიშნული პროექტის განხორციელება. ასევე მინდა აღნიშნო, რომ დაახლოებით 900 ოჯახი გვყავს დარჩენილი გაზიფიცირების გარეშე. ეს არის ორი ხეობა, ჭალოვანის ხეობა და ცხომარეთის ხეობა. თუმცა ამ ხეობაში უკვე ცენტრალური მაგისტრალი გაყვანილია და ამ ეტაპისთვის მიმდინარეობს ეტაპობრივად ოჯახებში გაზიფიცირების მონტაჟი. მალხაზ ბაზაძისწყლის საჩხერის მუნიციპალიტეტში მიმდინარე პროექტები წლის ბოლომდე დასრულდება. ჯორჯიან მანგანეზმა ჭიათურაში ქვათა ცვენის პრობლემა შეისწავლა. სპეციალისტებმა ავარიული ლოდების მონიშნის შემდეგ კლდეების გათავისუფლება დაიწყეს. სამუშაოები ყველა მაღაროთა სამმართველოს მიმდებარე ტერიტორიაზე შესრულდა. ჯორჯიან მანგანეზი ჭიათურაში მორიგ სოციალურ პროექტს ახორციელებს. იქ, სადაც ქვათა ცვენის საშიშროება კრიტიკულ ზღვარზეა, 8 მთამსვლელი ლოდების ჩამოყრა ჩამონგრევით სამუშაოებს ახორციელებს. ასეთი 4 მონაკვეთია პირველ რიგში სოფელ მღვიმევის მიმდებარე ტერიტორიაზე შეფასდა და მოინიშნა კლდის 300 მეტრიანი მონაკვეთი. დაფიქსირდა ის ლოდები, რომლის ჩამოცვენის საშიშროებაა. რისკის მქონე მონაკვეთები საფრთხეს უქმნის როგორც ინფრასტრუქტურას, ისე მოქალაქეებს. ადგილზე მობილიზებული იყო საპატრულო პოლიცია და ჯორჯიან მანგანეზის უსაფრთხოების სამსახური. როგორც უსაფრთხოების სამსახურის უფროსმა გიგა ხვიჩიამ განაცხადა, ანალოგიური სამუშაოები შესრულდა დარკვეთის ითხვისისა და საშევარდნოს მიმდებარე ტერიტორიებზე. იქნა შესწავლილი ბოლო 6 თვის განმავლობაში, თუ რა მდგომარეობა იყო აი შვერილებთან დაკავშირებით მაღაროების მისასვლელ გზებზე, სადაც ხდებოდა ხოლმე ლოდის ცვენა, ქვათა ცვენა. ამასთან დაკავშირებით ეს ყველაფერი დოკუმენტარულად იქნა ასახული, ფოტო გადაღებები ჩატარდა და ასე შემდგომ და რამდენიმე მაღაროზე ეს გზები გაიწმინდა, სხვადასხვა მათი ფოტომასალა არსებობს ჩვენ გვაქვს გადაღებული, რომლების გაწმინდეს სპეციალური სამსახურია, ვისთანაც დაედო კონტრაქტი, ეხლა ისინი მუშაობენ ამ მაღაროზე, ეს არის სამრეწველო ალპინიზმი, ესე ქვია, ესე ეძახიან თავიანთ თავს და ესეც საფრთხეებს ასრულებენ ზუსტად, რომ უსაფრთხოება იქნას დაცული, არ განმოვარდა შემთხვევით თქვა და არ დაესწრა ამ მანქანას არ ადამიანს და ასე შემდგომ. შესრულდა სამუშაოები სხვა ყველა მაღაროზე და დარჩა ერთადერთი აი ეს წერეთლის მაღარო. წერეთლის მაღაროზე ცოტა სხვა პრობლემაა. აქ ქვათაცვენა არ არის, მაგრამ ძალიან მცირე მანძილი არის ვაგონის ძირსა და ერთ-ერთ მონაკვეთს შორის, ქიმიშველის შორის. და ზამთრის პირობებში არსებობს იმის საფრთხე საშიშროება, რომ ვაგონი თოვლის შემთხვევაში შეიძლება წამოედოს მასა და აქედან გამოწვევი სხვადასხვა მიზეზი მოხდეს. ანუ ავარია ან უბედური შემთხვევა. ამის პრევენციისთვის, რომელიც თავის დროზე მაკონტროლებელ ორგანოებმა დაწერეს, ჩვენ გავითვალისწინეთ სამსახურმა გაეთვალისწინა და ჩაიდო ხელშეკრულებაში აი ამისი ჩამოცვენას. ეხლა რა ხდება? აქ უნდა მოიგრეს გალდა, რომ მანძილი დღეს არის 1 მეტრამდე, სადღაც 2 მეტრამდე უნდა გაიზარდოს. ეს არის მოთხოვნა ტექნიკური უსაფრთხოების რეგლამენტის და წესების. ეს მანძილი რო გაიზრდება, უკვე საფრთხე საშიში აღარ იქნება და ეს თვითონ მასა მონგრეული კლდის სადღაც უნდა წავიდეს. ეხლა ამ წუთში მუშაობენ დამცამბადეებს ჭიმავენ, რომ ეს ქვები არ ჩასვიდეს გზაზე. აქ ძირითადად ჩატარა სამუშაოები, რაც ემსახურება ჭიათურის რაიონში კლდიდან ჩამოცვენილი ქვების თვითნებურად ჩამოცვენის თავიდან აცილებას. ამისათვის ჩატარდა საკმაოდ სერიოზული სამუშაოები მღვიმევის მონაკვეთზე, დარკვეთის მონაკვეთზე, ასევე ითხვისის მაღაროს მისასვლელი გზის მონაკვეთზე, საიდანაც ჩამოყრილი იქნა დიდი რაოდენობით უკვე დაბზარული და რომელიც ყოველ წუთში შეიძლება ჩამოცვენილი იყო ამ ქვების ჩამოყრა, რაც
ჩამოყრილი იქნა, გატანილი იქნა და ამით გარკვეული წლების მანძილზე ნაწილობრივ მაინც უსაფრთხო გახდა ამ გზებზე ტრანსპორტისა და ხალხის მოძრაობა. დღევანდელ დღეს მიმდინარეობს სამუშაოები, რაც ემსახურება ჭიათურა წერეთლის მაღაროს დამაკავშირებელი ბაგირგზის უსაფრთხოების უზრუნველყოფას. ჩვენი განყოფილების, ასე ვთქვათ, დანიშნულება არის, რომ ამ სამუშაო პროცესში უზრუნველყოთ ტერიტორიის გარშემო უსაფრთხოების წესების დაცვა, რაც უზრუნველყოფს თავისთავად აქ ყოფილი ადამიანების უსაფრთხოებას და უსაფრთხო გარემოს შექმნას. ჭიათურაში საბავშვო ბაღების რეაბილიტაციის პირველი ეტაპი დასრულდა. როგორ შეაფასა კომისიამ განხორციელებული სამუშაოები, ნახეთ ჩვენს რეპორტაჟში. ჭიათურის მუნიციპალიტეტში რეგიონალური განვითარების ფონდიდან დაფინანსებული მესამე, მეოთხე და მეშვიდე საბავშვო ბაღების სარეაბილიტაციო სამუშაოები დასრულდა. შესრულებული სამუშაოები კი სპეციალურად შექმნილმა კომისიამ დაათვალიერა. ეკონომიკის სამსახურის უფროსი გია ასანიძე და ინფრასტრუქტურის და ტერიტორიის კეთილმოწყობის სამსახურის უფროსი ლაშა გოცაძე ნაგუთის დასახლებაში არსებულ მესამე და მეოთხე საბავშვო ბაღებს ესტუმრნენ. რაც გათვალისწინებული იყო პროექტით ტენდერში გამარჯვებულმა კომპანიამ შეასრულა თავისი სამუშაოები, გავიარეთ დეტალურად ყველა შესრულებული სამუშაო, კომისიამ ჩათვალა დადებითად შესრულებული სამუშაოები და აღნიშნო, რომ არის ბევრი რამ არის კიდევ გასაკეთებელი, მაგრამ იმასთან შედარებით, რომ თუ რა მდგომარეობაში იყო საბავშვო ბაღები, დღეს უკვე შედარება არ არის. შპს მშენებელი 21-ის მიერ შესრულებული სამუშაოები კომისიამ დადებითად შეაფასა. ლაშა გოცაძის თქმით, პირველი ეტაპისთვის სამივე საბავშვო ბაღის შენობა გადაიხურა. შეიცვალა მეტალოპლასმასის კარფანჯრები, დამონტაჟდა სველი წერტილები, ცენტრალური გათბობა და მოეწყო ახალი სამზარეულოები. ჩვენი შეფასებით მდგომარეობა არის სრულიად დამაკმაყოფილებელი, სამუშაოები პროექტის მიხედვით განხორციელდა, ძირითადად შენიშვნები არ გაგვაჩნია, არის ტექნიკური ხასიათის შენიშვნები ფანჯრებთან დაკავშირებით, პროექტ დასარეგულირებელია რამდენიმე ფანჯარა, ესეც არის სულ რაღაც დაახლოებით ალბათ ერთი დღის სამუშაოები ექნება შესასრულებელი და ერთ სიტყვით პროექტს მიღებულად თვლით კომისია. სახურავი იყო ძალიან დაზიანებული, ანუ სახურავის საფარი, ჩამოდიოდა წყალი. არფანჯარა იყო გამოსაცვლელი, მთლიანად ფასადის შესაცვლელი, ანუ ბევრ პრობლემას ვაწყდებოდით. ზამთარში განსაკუთრებით წყლის პრობლემაც ჰქონდა, წყალიც იყინებოდა, მილები დაზიანებული იყო. ეხლა რაც შეეხება, იცით რომ აპრილიდან დაიწყო ახალი სამუშაოები. აყოფილი ვართ, რა თქმა უნდა დარჩა კიდევ სამუშაოები, შიდა სამუშაოები, იატაკი, ჭერი, კედლები, მაგრამ ეს პირველი ეტაპი დასრულდა კარგად, ასე რომ ვთქვათ, და ველოდებით მეორე ეტაპს. სარეაბილიტაციო სამუშაოებისთვის ხელშეკრულება შპს მშენებელი 21-დან 27 მარტს გაფორმდა და პარალელურად სამუშაოები დაიწყო. ამისთვის რეგიონალური განვითარების ფონდიდან 425,000 ლარი დაიხარჯა. მუშაობის მიმდინარეობას თვალს სპეციალურად დანიშნული ტექნიკური ზედამხედველები ადევნებდნენ. მშენებლობა 10 ივლისს დასრულდა. ადგილობრივი მუშები ხავდა და დასაქმებული ყველა სამი ბაღზე ერთდროულად მიმდინარეობდა სამუშაოები და ვადებში ჩავეტით. ძირითადად შესრულდა სახურავის მოწყობის სამუშაოები, შეიცვალა ორ ბაღზე და მესამეზე გარემონტ და მეშვიდე ბაღზე და აბსოლუტურად ყველა გარე პერიმეტრზე შეიცვალა მეტალოპლასმასის ფანჯრები და კარებები. და შიგა სამუშაოები შესრულდა, გათბობა, ცენტრალური გათბობა მოეწყო ყველა სამივე ბაღზე, ინდივიდუალურად ექნებოდა გათბობა და სველი წერტილები. პროექტით გათვალისწინებულ ვადებში ყველაფერი კეთდებოდა, მაგრამ მოითხოვა მერე პროექტმა კორექტირება და იძულებული ვიყავით გადაგვეწია ვადა. 1 ივნის ფაქტურად ჩვენ გამზადებული ჰქონდა, შედეგებს გამზადებული ჰქონდა ყველაფერი, ბავშვთა დაცვის დღეს შეიძლება ბავშვების შემოყვანა, მაგრამ რაღაც ხალხაღრიცხვის პირობების გამო, იძულებული გავხდით ხალხაღრიცხვას გადაგვეკეთებია კორექტირების მხრივ. და შევფერხდით ამიტომ. რაც შეეხება საბავშვო ბაღის შენობების შიდა სარემონტო სამუშაოებს, ეს მომავალი წლის პროექტებში განიხილება, აღნიშნა ლაშა გოცაძემ. ციფრული მაუწყებლობის სააგენტო რეფორმის პროცესში ჩართულ მხარეებთან ერთად აგრძელებს შეხვედრებს რეგიონებში. ამჯერად შეხვედრა ზესტაფონში გაიმართა.
ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლასთან დაკავშირებით რეგიონებში მოსახლეობასთან საინფორმაციო ხასიათის შეხვედრები გრძელდება. ამჯერად ზესტაფონის, ჭიათურის, საჩხერის, ხარაგაულისა და ტყიბულის მუნიციპალიტეტების წარმომადგენლებთან შეხვედრა ზესტაფონში პირველ სამუსიკო სასწავლებელში გაიმართა. შეხვედრას ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს, საქართველოს ციფრული მაუწყებლობის სააგენტოს, საქართველოს ტელერადიო ცენტრის, ასევე საქართველოს კომუნიკაციების ეროვნული კომისიისა და ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტის წარმომადგენლები უძღვებოდნენ. საინფორმაციო კამპანიის ფარგლებში საკმაოდ დიდი ხანია მიმდინარეობს სარეკლამო და PR კამპანია, მაგრამ გადავწყვეტეთ, როდესაც უნდა მოხდეს უკვე კონკრეტულად ანალოგური სიგნალის გათიშვა, შევხვდეთ სწორედ იმ რეგიონების აუდიტორიას მიზნობრივად, სადაც მოხდება ეს გათიშვა. გადავწყვეტეთ, რომ მოვსულიყავით, შევხვედროდით ადგილობრივი მუნიციპალიტეტის წარმომადგენლის ხელმძღვანელობას, იმიტომ რომ თითოეულ სოფელში გვინდა, რომ თითო ეს კარგად ინფორმირებული ადამიანი იყოს, რომ ზუსტად იცოდეს, რატო უნდა გადავიდეთ ციფრულ მაუწყებლობაზე, რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ მოსახლეობისთვის ნაკლებად მტკივნეული იყოს ეს პროცესი. რეფორმის პროცესში ჩართული მხარეები ადგილობრივ მოსახლეობას ციფრულ მიწისზედა მაუწყებლობაზე გადასვლასთან დაკავშირებით დეტალურ ინფორმაციას კონკრეტულ რეგიონებში ანალოგური სიგნალის გათიშვამდე რამდენიმე დღით ადრე აცნობებენ. შეხვედრაზე რეფორმის პროცესში ჩართულმა მხარეებმა რეგიონის წარმომადგენლებს დეტალური ინფორმაცია მიაწოდეს იმის შესახებ თუ როგორ ხდება ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლა და რა არის ამისთვის საჭირო. დამატებით ვაწვდით ინფორმაციას რეფორმის თაობაზე, სად უნდა შეისყიდონ ეს საჭირო set-top box-ები, სოციალურად დაუცველები, როგორ უნდა მოიქცნენ, რომ მიიღონ საკუთარი კუთვნილი set-top box-ები, ინფორმატიული შეხვედრა იყო და პრაქტიკული მაგალითების, ასე ვთქვათ, ჩვენებით ავუხსენით მოსახლეობას რეფორმის, ასე ვთქვათ, შესახებ. ციფრული მაუწყებლობის მისაღებად მოსახლეობას დასჭირდება DVB-T2 სტანდარტის მხარდაჭერის მქონე set-top box-ი ან ტელევიზორი. სიგნალის გარანტირებულად მისაღებად საჭიროა შენობის სახურავზე დამონტაჟებული მეტრულ-დეციმეტრული ანტენა ან ანძისკენ მიმართული ოთახის ანტენა. წარმომადგენლებმა რეგიონის წარმომადგენლებს set-top box-ის ტელევიზორთან მიერთების მაგალითი უჩვენეს. სახელმწიფო სრულად მზად არის ამ პროცესზე, ასე ვთქვათ, მზადება დაიწყო 2014 წლის თებერვლის თვიდან, მას შემდეგ რაც მთავრობამ დაამტკიცა ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლის სტრატეგია, მოგეხსენებათ, გაიცა კერძო მულტიპლექსზე რადიოსიხშირული სპექტრი, გარდა ამისა ადგილობრივ მაუწყებლებს ადგილობრივ დონეზე გასავრცელებლად მიენიჭათ სიხშირები და მათაც უზრუნველყოს, მათ შორის თქვენმა ტელეკომპანიებმა ციფრული გადამცემების შეძენა და ქსელის ორგანიზება, ასევე სახელმწიფომ საზოგადოებრივი მაუწყებლის სამივე არხის გასავრცელებლად ააგო ეროვნულ დონეზე სახელმწიფო მულტიპლექსი. პირველ რიგში, რასაც უნდა მიაქციოს მოსახლეობამ ყურადღება, ეს არის თუ არა შესაბამისი სტანდარტის ტელევიზორი, თუ მას აქვს DVB-T2 სტანდარტის ტელევიზორი, მაშინ საერთოდ არ ჭირდება მის ტელევიზორს set-top box-ი. სხვა შემთხვევაში მას დასჭირდება set-top box-ი, მაგრამ აუცილებლად set-top box-თან ერთად უნდა შეისყიდოს გადამყვანი, ანუ სპეციალური გადამყვანი. გარდა ამისა, ანტენა არის ძალიან მნიშვნელოვანი, სახლის სახურავზე დამონტაჟებული ანტენა დასჭირდება მოსახლეობას და შესაბამისად ძალიან მარტივად ხდება ინსტალირება. არის სხვადასხვა მარკის set-top box-ები შემოსული სოციალურად დაუცველი ფენებისათვის და გარდა ამისა ქართულ ბაზარზე ადაპტირებული set-top box-ებს მოყვება სპეციალური ინსტრუქცია, რომლის შესაბამისად ძალიან მარტივად მოხდება ამ ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლა. შეხვედრაზე გაჟღერდა, რომ ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლის შემდეგ მნიშვნელოვნად გაუმჯობესდება ხმისა და გამოსახულების ხარისხი, გაჩნდება ელექტრონული პროგრამების კატალოგი. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს შესაძლებლობა ექნებათ აუდიოვიზუალური აღწერილობისა და სუბტიტრების გამოყენება. set-top box-ის შეძენა სამომხმარებლო ტექნიკის მაღაზიებშია შესაძლებელი. ხოლო სოციალურად დაუცველი ოჯახებისთვის, ვისი რეიტინგული ქულად 70,000 და ნაკლებია, ისინი მთავრობისგან set-top box-ებს უფასოდ მიიღებენ. set-top box-ების შეძენას განვადებით შეძლებს მოსახლეობის დარჩენილი ნაწილი. ძირითადი პრობლემები, რაც გამოიკვეთა აქ ის არის, რომ ძალიან ბევრი არის სოციალურად დაუცველი ადამიანი, რომელსაც ვერ ახერხებს set-top box-ების ყიდვას და გარდა ამისა არის ისეთი კატეგორია, რომელსაც აქვს 70,000 და ნაკლები სარეიტინგო ქულა, მაგრამ ისინი პირველ ეტაპზე ვერ მოხვდნენ. სამინისტრო შესაბამის ორგანიზაციებთან ძალიან ინტენსიურად მუშაობს ამ თემაზე. ალბათ საკითხი ძალიან მალე გაირკვევა და ის ადამიანები, რომლებიც არიან ამ ბაზაში და გააჩნიათ 70,000 და ნაკლები სარეიტინგო ქულა, ეს ქულა მათ მიენიჭათ 1 დეკემბრის შემდეგ ვიდრე დღემდე, ამ ადამიანებისთვისაც გარკვეული ინფორმაცია გვექნება სულ მალე მოწოდებელი. ადგილობრივებმა ყურადღება შეხვედრის მნიშვნელობაზე გაამახვილეს. ჩვენთან მუნიციპალიტეტში ხელშემშლელი ფაქტორი არ დაფიქსირებულა არანაირად. მოსახლეობა
ინფორმირებულია ამასთან დაკავშირებით და ეტაპობრივად მიმდინარეობს ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლა. დღევანდელი დღე იყო ნაყოფიერი ნამდვილად, ბევრი ისეთი ნიუანსი იყო, რომელიც მოსახლეობამ მიიტანენ აუცილებლად სოფლის წარმომადგენლები. შეხვედრა, როგორც თქვენთვის ცნობილია, მიზნული იყო ციფრულ ტელემაუწყებლობაზე გადასვლასთან დაკავშირებით. ამის თაობაზე მასობრივი ინფორმაციის საშუალებებით, პრესის საშუალებით მუნიციპალიტეტი მზადყოფნაში იყო, რა თქმა უნდა. ჩვენთან ცნობილი იყო ყველაფერი ამის შესახებ, მაგრამ ძალიან სასარგებლო შეხვედრა იყო იმის გამო, რომ კიდევ უფრო მეტი ინფორმაცია და სრულყოფილი ინფორმაცია მივიღეთ. ჩვენ შეკითხვებზე, ყოველ შეკითხვაზე ამოწურავი პასუხი გაიცა და ძალიან კმაყოფილი ვარ ერთ სიტყვით დღევანდელი შეხვედრის. გრაფიკის მიხედვით ანალოგური მიწისე და საეთერო სიგნალის გათიშვის ბოლო თარიღი 25 აგვისტოა. სწორედ ამ დღეს დილის 10 საათიდან გაითიშება ჭიათურაში ანალოგური მიწისე და საეთერო სიგნალი. ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებელი სხვადასხვა ახალგაზრდულ პროექტში ჩართულ ჭიათურელ მოსწავლეებს შეხვდა. მწვანე სტუდია წარმოგიდგენთ. ამ ბავშვებს ArtFresh-ი აერთიანებთ. ArtFresh-ი ეს არის პროექტი, რომელიც წარმატებულ და გამორჩეულ ბავშვებს, მათ მიღწევებს, ყოველდღიურ ცხოვრებას და მისწრაფებებს განსხვავებული ხედვით საზოგადოებას აცნობს. ArtFresh-ის მხარდამჭერი ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგეობა და გამგეობის სპორტისა და ახალგაზრდობასთან მუშაობის განყოფილება. წარმატებულ ArtFresh-ის მონაწილეებს ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებელი და გამგეობის სპორტისა და ახალგაზრდობასთან მუშაობის განყოფილების წარმომადგენლები შეხვდნენ და მათ სიგელები გადასცეს. ესენი არიან სხვადასხვა პროექტებში გამარჯვებული ახალგაზრდები, რომლებიც სხვადასხვა დროს აქვთ თუნდაც ჩვენი ბიუჯეტიდან ფულადი ჯილდო აღებული, მაგალითად როგორც წარმატებულ მოსწავლეს, ზოგი როგორც წარმატებულ სპორტსმენი და შემდეგ შეხვედრები და წახაისები უფრო მეტი სტიმულია ჩვენთვის, რომ ვიყოთ უფრო კარგები ჩვენ საქმიანობაში და გააცემა ArtFresh-ი ასევე ბავშვებს აძლევს მის შესაძლებლობას, რომ გამოაჩინონ თავიანთი ნიჭი და გასცნონ მთელ საზოგადოებას. ეს ძალიან საინტერესო და კარგი პროექტია. სულხან მახათაძემ პროექტს წარმატებული უწოდა და განაცხადა, რომ ახალგაზრდებისთვის სტიმულის მიცემა მისი მთავარი ამოცანაა. თითეული მათგანის ესე რომ თქვა მოკლე ცხოვრების ბიოგრაფია ძალიან საინტერესოა. მიხარია რომ ჩვენ ქალაქში არსებობს ესეთი ნიჭიერი და წარმატებული ბავშვები. სწორედ ჩვენ ვსახურებით იმას, რომ ხელი შეუწყოთ ასეთი ბავშვების განვითარებას და მომავალი ცხოვრების უკეთესობისკენ შექმნას. რამე თუ ამ ბავშვებს დიდი ასპარეზი ექნებათ მომავალ ცხოვრებაში დარწმუნებული ვარ და ისინი თავის საქმეს იტყვიან ჩვენი ქალაქის განვითარების ისტორიაში. პროექტის იდეა სანდრო კავსაძის სახელობის ჭიათურის პირველი სამუსიკო სკოლის კონცერტმეისტერს მეგი მეგრელს ეკუთვნის. ეს პროექტი, რომ შედგა დამსახურებაა ჩვენი ქალაქის გამგებლის ბატონ სულხან მახათაძის. ის ყველანაირად დაუდგა ნიჭიერ ბავშვებს გვერდით. საერთოდ ამ ბავშვების მიღწევები და წარმატებები უხარია და მეაქვს გულთან. ArtFresh-ის წამყვანი მარიამ კენჭოშვილია, მისი პირველი სტუმარი პიანისტი ნინო ცუცქირიძე იყო. ArtFresh არის შესანიშნავი პროექტი და პირადად შრომა ჩემი და სხვა ახალგაზრდების ფასდება. ანუ ხალხს გააცნობ, რას აკეთებ და ასე შემდეგ. ArtFresh-მა მე ძალიან ბევრი რამე მომცა. პირველ რიგში ძალიან დიდი გამოსწორება სამომავლო პროფესიისთვის. ძალიან ბევრი ახალგაზრდა გავიცანი და ვფიქრობ, მართლაც ურთიერთობა მომავალშიც გამომადგება. ეს პერიოდი იყო ძალიან საინტერესო. ნინო ცუცქირიძე, ნოდარ დარბაიძე, თეონა გველესიანი, ნანუკა გოგოლაშვილი, მარი და ირინა ფხალაძეები, ანა წერეთელი, თინანო ჩიკვილაძე, ივერი კეკენაძე ამ ბავშვების წარმატების შესახებ ფართო აუდიტორიამ ArtFresh-ში სტუმრობისას შეიტყო. ბოლო წარმატებას აღნიშნავ, რომელიც ერევნის სარრო ბაბაჯანიანის საერთაშორისო კონკურსზე მოვიპოვე პირველი პრემია, ოქროს მედალი და სპეციალური პრიზი. და ArtFresh-ში გავწერვიანი როგორც ერთ-ერთი წარმატებული ბავშვი ჭიათურიდან. ვამაყობ, რომ აქ ამ ასე ვთქვათ კომპანიაში ჩავერთე და იმედია კიდევ უფრო მეტი წარმატებები იქნება და ყველა ბავშვს ჩემთან ერთად ვუსურვებ დიდ წარმატებებს. მათ რიცხვს მეორე სეზონიდან კიდევ ბევრი წარმატებული ბავშვი შეემატება. საჩხერეში პროექტის პატივგება ფარგლებში ფეხბურთელისა და მწვრთნელის არტო ივანიშვილის საცხოვრებელ სახლზე მემორიალური დაფა გაიხსნა.
საჩხერელი ფეხბურთელი და მწვრთნელი არტო ივანიშვილი 2014 წელს 60 წლის ასაკში გარდაიცვალა. მისი ხსოვნის უკდავსაყოფად საჩხერეში მისივე საცხოვრებელი სახლის კედელზე მემორიალური დაფა პროექტ პატივგების ფარგლებში შეპესე საზოგადოება საჩხერელის ორგანიზებით და ადგილობრივი თვითმმართველობის მხარდაჭერით გაიხსნა. ღონისძიებას იმერეთის გუბერნატორი მოადგილეებთან ერთად ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები და არტო ივანიშვილის ოჯახის წევრები ესწრებოდნენ. მან ძალიან საინტერესო ცხოვრებითი ცხოვრება, ძალიან ბევრი თაობები გაზარდა, თვითონაც ძალიან კარგი სპორტსმენი იყო და ძალიან დიდი სიყვარული აქვს ათასებული თელ საჩხერეში, ასე რომ მივესალმებით საზოგადოება საჩხერელის მიერ დამოწმებულ და თავისუფლებას, რომ დაფასებული იყოს ის ღირსეული ადამიანები, როგორიც იყო ბატონი არტო ივანიშვილი. ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი, ყველაზე დიდი რაც გამოჩნდა მამა ჩემი იყო და იმ ადამიანის დაფასებისთვის მინდა რომ ყველას დიდი მადლობა მოუხადო და ყველა ადამიანს ვინც აქ მოვიდა, ყველა ვინც ამის გახსნაში წვლილი მიიღო, ყველას დიდი მადლობა მინდა რომ მოუხადო. ასეთი იყო ინფორმატორი კვირის ბოლოს. მე ინგა ჯაჯანიძე მუშაობდი სტუდიაში ინფორმატორის გუნდთან ერთად ჩვენ შევეცადეთ მთელი კვირის განმავლობაში განვითარებული მნიშვნელოვანი მოვლენების შესახებ გვიამბოთ თქვენთვის. ახლა კი გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.